მოგესალმებით. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ლილოს ბაზრობაზე. Როგორც მოგხსენებათ, ჩვენ წამოვიწყეთ ძალიან საინტერესო აქცია. Ერთად შევქმნათ ახალი წელი, ერთად მოვთოთ ჩვენი დედაქალაქი. Ილომოლის სახალხო ფუსფუსი უკვე კულმინაციას მიუახლოვდა და თავლის ბაბუად გვესტუმრა. Ილომოლის თავლის ბაბუა ჩაერთო თბილისის მერის კახი კალაძის მოწოდებაში მორთე თბილისი და თქვენს პატარებს სახალხო ილუმინაციებით დაასაჩუქრებს. Მობრძანდით ილომოლში ishopping-ით მოიყვანეთ თქვენი პატარა ადმინისტრაციის შენობის წინ მდებარე ნაძვის გვერდით განთავსებულ თავლის ბაბუას ხოხში დაასაჩუქრდით და ჩაერთეთ აქციაში. Ერთად მორთოთ თბილისი. Jingle bell, jingle bell rock. A jingle bell swing and jingle bells ring. Snowing and blowing up bushels of fun. Now the jingle hop has begun. Jingle bell, jingle bell, jingle bell rock. A jingle bells chime in jingle bell time. Dancing and prancing in jingle bell square. In the frosty air, what a bright time. It's the right time to rock the night away. Go gliding in a one-horse sleigh. Giddy up, jingle horse, pick up your